საქართველოს პარლამენტის კულტურის კომიტეტი გაფართოვებულ ფორმატში საკონსულტაციო საბჭოს წევრებს ხვდება ღონისძიებაზე. Კომიტეტის საქმიანობას აჯამებენ განხილვის თემებია სახელოვნებო განათლების რეფორმის მნიშვნელობა, ახალგაზრდების ცნობიერებისა და შემოქმედების ამაღლება თანამედროვე სამყაროში კულტურის მეშვეობით, ლიდერი ქალების როლი საზოგადოებაში და კულტურის როლი სამშვიდობო პროცესებში. Ცნობამისასალმებელი სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარემ გახსნა ღონისძიებას პარლამენტის წევრები, მიწვეული სტუმრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებიან. Ჩვენ ვისაუბრებთ მთავარ თემებზე, რომელიც არის კულტურის შესახებ, კულტურა როგორც მშვიდობა, კულტურა როგორც soft powers, კულტურა რომელიც არის ჩვენი ქვეყნის იდენტობა და აი ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო დებატები, ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ, დამსწრე საზოგადოება ისაუბრებს, ელჩები ძალიან ბევრი საერთაშორისო მისიები არიან დღეს წარმოდგენილი და მობრძანებულები და ჩვენ ფიქრობთ, რომ დღეს ძალიან საინტერესო გაერთიანებული საღამო გვექნება და პარლამენტის პლატფორმიდან ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ კულტურის მნიშვნელობაზე. ქართული კულტურა არის უმნიშვნელოვანესი გასაღები, ჩვენი დიპლომატიისა არის გასაღები ევროკავშირში, ჩვენი სრულფასოვანი გაწევრიანებისა, მთელ მსოფლიოში ფიზიკა, ქიმია და გეომეტრია მოგეხსენებათ ერთი და იგივე არის კულტურა, მხოლოდ რომელიც არის უნიკალური და ვფიქრობ ევროკავშირს და დასავლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩვენ ჭირდებით ჩვენი უნიკალური კულტურა.